მინდა ჩემი ერთი წუთი დაუთმო ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც მართავს სატრანსპორტო საშუალებას და მივაწოდო ინფორმაცია თუ რამდენად მნიშვნელოვანია გზა დაუთმონ გადაუდებელი დახმარების ავტომანქანას. ყოველდღიურად 112-ში უამრავი ზარი შემოდის, რომელიც საჭიროებს სწრაფ რეაგირებას. როდესაც თქვენ ხედავთ სასწრაფო, საპატრულო, სახანძრო-სამაშველო სამსახურების ეკიპაჟებს და რომლებიც ცდილობენ დროულად მივიდნენ დანიშნულების ადგილას და მაშინ როდესაც მართლაც რომ მნიშვნელოვანია წამი, მნიშვნელოვანია გზა დაუთმოთ გადაუდებელი დახმარების ავტომანქანებს. გაითვალისწინეთ, რომ თუ თქვენ გზას დაუთმობთ გადაუდებელი დახმარების ავტომანქანას, თქვენ 112-თან ერთად უკვე თანამონაწილე ხართ იმ დახმარებისა, რომელიც ესაჭიროება საჭიროებაში მყოფ ადამიანს.